Մե վար Իլիաս ունիվերսիտետիս պրոֆեսորի 2008 წლიდან 2010 წლამდე ვიყავი ასოცირებული პროფესორი და 2010 წლიდან ვარ Ilias Universitetis სრული პროფესორი ასტროფიზიკის განხრით. Გარდა ამისა, მე ვარ მიწვეული პროფესორი კანადის ლაურენშიან უნივერსიტეტში, სადაც ჩემი ესე ვთქვა, დატვირთვა მდგომარეობს სტუდენტების თანახელმძღვანელობაში, თუ კი ამ სტუდენტს მოენდომება კოსმოლოგიის მიმართულებით მუშაობა. Და ასევე მე ვარ პროფესორი მკვლევარი კარნეგი მელონის უნივერსიტეტში და ჩემი ეს პოზიცია კარნეგი მელონის უნივერსიტეტში დაფინანსებულია და დაფინანსებული იყო ამერიკის შეერთებული შტატების ჯერ NASA-ს გრანტით და შემდგომში ეროვნული ფონდის, სამეცნიერო ეროვნული ფონდის გრანტი. Ილიას უნივერსიტეტში არის ჯგუფი მეცნიერების ასტროფიზიკის მიმართულებაში და ეს ჯგუფი არის საქართველოში, სრული პასუხისმგებლობით შემიძლია ვთქვა, ერთ-ერთი ყველაზე უფრო ძლიერი ჯგუფი. გარდა ამისა, ილიას უნივერსიტეტი თავაზობს ასტროფიზიკის და ასტრონომიის სწავლებას ყველა სამფეხურზე, იქნება ეს საბაკალავრო, იქნება ეს სამაგისტრო თუ სადოქტორო. შესაბამისად, ილიას უნივერსიტეტს მნიშვნელოვანი წილი შეაქვს ახალგაზრდა კადრების მომზადებაში. ასევე მინდა გითხრათ, რომ ილიას უნივერსიტეტის დოქტორანტის სტუდენტები არიან ჩართული სხვადასხვა საერთაშორისო პროექტში და ჩემი აზრით, ილიას უნივერსიტეტის პროგრამები და პროექტები ნამდვილად ჩილდება საქართველოს საზღვრებს. Ilias Universitetში არის რამდენიმე თანამედროვე ასტროფიზიკის მიმართულება განვითარებული. ეს არის დავიწყოთ თეორიული მიმართულებიდან, თეორიული ასტროფიზიკის, არის ასევე ატმოსფეროს და ახლო კოსმოსის შემსწავლელი ჯგუფი, არის მზის ფიზიკის შემსწავლელი ჯგუფი, არის აგრეთვე galaktikat shorisi da varskulavt astronomiis shemstavleli jgupi garda amisa metavat tsarmovadgen kosmologiisa da gravitatsiis jgups da chvens jgupshi samitsniero jgupshi khortsieldeba svadasva პროექტი, კერძო ჩვენ სწავლობთ ადრეულ სამყაროს, გრავიტაციულ ტალღებს, კოსმოსური მიკროტალღოვან ფონს და ასევე კოსმოსური მაგნიტური ველების განვითარებას და მათი წარმოქმნის მექანიზმებს. გრავიტაციულ ტალღას ნიუტონისეულ ფიზიკაში ანალოგი არ აქვს, ეს არის თავად სივრცედროის რხევა. ნაწინასწარმეტყველი იყო 1905 წელს პირველად პუანკარეს შრომებში და შემდგომ უკვე მათემატიკური ფორმულირება მიეცა ზოგადი ფარდობითობის ჩამოყალიბების შემდეგ. გრავიტაციული ტალღები, ეს ტალღებია, რომლებიც ვრცელდება სინათლის სიჩქარით და მათ გააჩნიათ ის თვისება, რომ რამდენადაც გრავიტაცია არის განცალებული სხვა ყველა ურთიერთმოქმედებისგან, გრავიტაციული ტალღები ვრცელდება სამყაროში ყოველნაირი დამახინჯების გარეშე. შესაბამისად, ეს საშუალებას გვაძლევს ჩვენ დავინახოთ ის პროცესები, ის ფიზიკური პროცესები, რომლებიც სრულად არის უხილავი ელექტრომაგნიტური გამოსხივების ტელესკოპების მეშვეობით. გრავიტაციულ ტალღებს შეუძლიათ დაინახონ სამყაროს საწყისი. ეს იმიტომ, რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ ელექტრომაგნიტურ გამოსხივებაზე, ელექტრომაგნიტური გამოსხივება გავარვარებულ ცხელ კოსმოსურ პლაზმაში ურთიერთქმედებს ნივთიერებასთან და შესაბამისად, ისევე როგორც ჩვენ არ შეგვიძლია ღრუბლებს მიღმა დავინახოთ ვარსკვლავნიცა, ზუსტად ასევე ჩვენ არ შეგვიძლია ადრეული სამყაროს მომენტები დავინახოთ ელექტრომაგნიტური გამოსხივების მეშვეობითაც. რარი ძლიერი ტელესკოპიც არ უნდა იყოს, იქნება ეს განლაგებული დედამიწაზე თუ თანამგზავრული ტიპის. რაც შეეხება გრავიტაციულ ტალღას, რა კი გრავიტაცია არის განცალებული სხვა ურთიერთქმედებისგან, გრავიტაციული ტალღები ვრცელდება დამახინჯების გარეშე და ზუსტად ინახავენ სამყაროს სურათს იმ მომენტში, როდესაც ამ ტალღის გენერაცია მოხდა. რამდენადაც ადრეულ სამყაროში არის რამდენიმე პროცესი, რომელიც იწვევს გრავიტაციული ტალღის გენერირებას, ეს უნდა იყოს ძალიან ენერგეტიკული და მძაფრი პროცესი. ეს შეიძლება იყოს როგორც ინფლაციის დროს, ეს არის ყველაზე პირველადი სტადია სამყაროს გაფართოების და გრავიტაციული ტალღები ამ შემთხვევაში წარმოიქმნება
cuanturi fluctuații bidan, da, matiți armocniți dro, aris, rodesat, stamparo iho, atis minus ormus da otrit, amis asagis. Es practiculat is zgoariari, romli si chitați, ce nu cu agașe guzlie, drois snebaze vila paracot, ramdina dat arts dro, da arts sirce, agararis uque utrot. Ახახანს დაიწყო გრავიტაციული ფიზიკის კურსის სწავლება ილიას უნივერსიტეტში და ილიას უნივერსიტეტი ერთადერთი უნივერსიტეტია საქართველოში, სადაც გრავიტაციული ტალღების ფიზიკის კურსი ისწავლება. დღესდღეობით ის ისწავლება სამაგისტრო დონეზე, თუმცა ნაგულისხმებია, რომ შემდგომში იქნება კურსი, რომელიც მისაწვდომი იქნება ბაკალავრიატის სტუდენტებისთვისაც. ამ კურსის სახელწოდება არის თანამედროვე ფარდობითობის თეორია, გრავიტაციული ტალღები, შავი ხვრელები და კოსმოლოგია. რომელსაც ასევე მე ვფიქრობ, რომ მომავალი წლიდან ეს კურსი დამკისებული იქნება ილიას უნივერსიტეტის აკადემიური საბჭოს მიერ და იქნება წაკითხული. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ შეგვიძლია საკმარისად დიდი დარწმუნებულობით თქვათ, რომ ჩვენ ვიცით სამყაროს განვითარება, იმიტომ რომ ეს უკვე დამტკიცებულია რელიქტული მიკროტალღოვანი ფონის არსებობით, დაწყებული მას მერე, რაც დაიწყო სამყაროს გაფართოება ინფლაციის სტადიის შემდგომ. რაც შეეხება ინფლაციის სტადიას, მისი არსებობის ან არარსებობის დამტკიცება ალბათ კვლავ მიკროტალღოვანი ფონით განხორციელდება და თუ მასზე ნანახი იქნება გრავიტაციული ტალღების კვალი, მაშინ შესაძლებელი იქნება ვილაპარაკოთ, რომ ინფლაციური თეორიაც დამტკიცებულია როგორც ექსპერიმენტალურად და არამარტო მათემატიკურად გამართული თეორია არის. და ფიქრობ, რომ ბოლომდე ყველა საიდუმლო ამოცნობა ალბათ შეუძლებელია, მაგრამ ჩვენ მაქსიმალურად უახლოვდებით ისეთ ფუნდამენტალურ საკითხებს, როგორც თქვათ, რა არის თვითონ დრო, სივრცე, ესეთი ფუნდამენტალური საკითხებია. და სხვათა შორის გრავიტაციული ტალღა თავად წარმოადგენს, როგორც აღნიშნეს, სივრცე დროის რხევას და ესე ვთქვათ, მისთვის მისი გადამტანი არის ნაწილაკი გრავიტონი. რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ გვაქვს თვითონ სივრცე დროს გარკვეულწილად დაკვანტული. და ჩვეულებრივი ფიზიკის ფარგლებში რასაკვირველია, ამისი მოდელირება შეუძლებელია, კვანტური გრავიტაციის თეორია ჯერჯერობით არ არსებობს, ისევე როგორც ჩვენ არ ვიცით, თუ რატომ არის გრავიტაცია ასე განცალებული სხვა ტიპის ურთიერთქმედებებისგან. და მე ვფიქრობ, რომ გრავიტაციული ტალღების ფიზიკა, ასტრონომია მოგვცეს საშუალებას ამ საიდუმლოს ამოხსნის.